ჩემო ძვირფასო მხარდამჭერებო, ბევრი მხვდებით ქუჩაში აგერ და მეკითხებით ჩემი გეგმების შესახებ. კიდევ ერთხელ გატყობინებთ, რომ მე და პარტია ხალხისთვის ვაგრძელებთ, ვუბრუნდებით დამოუკიდებელ საქმიანობას. იცით რომ იმისთვის რომ გადაგვერჩინა საქართველო და ქართველები, ჩვენ ვიყავით კოალიციაში, მაგრამ ეს იყო საარჩევნო კოალიცია. კოალიციიდან ახლა ვართ ცალკე, არ მივეკუთვნებით არც ერთ გაერთიანებას, იმიტომ რომ დამოუკიდებლადაც მე და პარტიას ხალხისთვის ძალიან ბევრი საქმე გვაქვს. გემახსოვრებათ, აი ასეთ ადგილას რამდენიმე წლის წინ იყო აზარტული თამაშების რეკლამები და ეს სწორედ მე და პარტიამ ხალხისთვის ჩამოახსნევინა აზარტულ თამაშებს. გასაკეთებელი ძალიან ბევრია ქართულ ხალხს, საქართველოს მოქალაქეებს, საქართველოს სერიოზული საფრთხეები გვემუქრება, გადაშენების საფრთხე გვემუქრება. საქმე ბევრი გვაქვს და მე ჩემს გუნდთან ერთად, პარტიასთან ერთად, რომელსაც კიდევ უფრო კარგად და ახლოს გაგაცნობთ, საქმიანობას დამოუკიდებლად განვაგრძობ.